თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Tu შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. Ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. Ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. Ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. Ჯოკერი, სასაცილოა. Ვიცით, რომ ცოტა ხნის წინ ბელგოროდში დაწყებული საბრძოლო მოქმედებები არ ნიშნავს კრემლის ჩამოქცევასა და რუსეთის ჩამოშლას. Მაგრამ ვინც ვერ ხვდება, რომ ამით პუტინს ყვითელი ბარათი აჩვენა მსოფლიომ, ან უგნურია, ან თამაშობს უგნურს. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 79. გამარჯობა. Belgorodში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებები და თანდევი მოვლენები უკრაინის შეერაღებული ძალებისათვის არის გენერალური შეტევის მაფორმირებელი ოპერაცია. უკრაინისთვის და მისი პოლიტიკისთვის ომის შემდგომი რუსეთის დემილიტარიზაციის ინსტრუმენტი, დასავლეთისათვის რუსეთის მომავლისათვის ნაჩვენები ყვითელი ბარათი, რუსეთისათვის ბუმბერანგივი დაბრუნებული სეპარატიზმის დამაგრებელი აჭრდილი. მიუყვეთ თანმიმდევრულად. მაფორმირებელი ოპერაცია. Დასავლურ სამხედრო ხელოვნებაში ძირითადი ოპერაციის წინსწრები მოქმედებები, რომელიც ხელს უწყობს ძირითადი ოპერაციის წარმატებას, ბელგოროდის რეიდმა სამხედრო თვალსაზრისით უკვე მიაღწია მიზანს და რუსეთი იძულებული იქნება რუსეთის ტერიტორიაზე მნიშვნელოვან მიმართულებებზე გადმოისროლოს ქვედანაყოფები უკრაინიდან და დაასუსტოს და დაფანტოს თავისი ძალები. სხვა შემთხვევაში ხვალ შეიძლება შეტევა რიაზანზე იყოს და არა 100, არამედ 500 კაცით, შემდეგ 1000-ით როსტოვზე და ასე შემდეგ თანდათან გაიზრდება. Რუსეთის სამხედრო მარცხი გარდაუვალია, მაგრამ როგორ იქნება უზრუნველყოფილი ხანგრძლივი მშვიდობა? Ერთ-ერთი ვარიანტი უკრაინასა და რუსეთ შორის ბუფერული ზონის არსებობა. მოხალისეთა ლეგიონმაც სუსტად ეგ განცხადება გააკეთა, რომ ერთ-ერთი მიზანი უკრაინისათვის უსაფრთხო ზონის შექმნა რუსეთის საზღვრისპირა რეგიონებში, რატომაც არა იარაღისა და საბრძოლო მასალის სანაცვლოდ გარკვეული ვალდებულებების აღება. რაც შეეხება ყვითელ ბარათს, რუსეთის განმათავისუფლებელი მოძრაობა დაფინანსებული და პოლიტიკურად ხადაჭერილი იქნება დასავლეთისგან, თუ რუსეთი დროზე არ მოეგება გონს და არ გაითვიცნობიერებს, რაც უფრო მალე შეეგუება კაპიტულაციის გარდაუვალობას, მით უფრო ნაკლებად მკინეული იქნება მისთვის ომის შემდგომი მშვიდობა. ბუმერანგი. აფხაზეთი, ცხინვალი, ლუგანსკი, დონეცკი, რუსეთის მიერ წახალისებული სეპარატიზმი და სისხლის ზღვა უკან უბრუნდება. Savaraudot, უფრო დიდი მასშტაბებით და დამანგრეველი ძალით. Ალბათ საიდუმლოს არ წარმოადგენს, რომ რუსეთისათვის თვითგამოსარკვევი რეგიონები იმაზე მეტია, ვიდრე სხვას აურია ცხოვრება და საზღვრები. ბელგოროდის პრეცედენტი უკვე შედგა. Რუსეთის დაშლის სავარაუდო სცენარიც ჩვენი თვალით ვიხილეთ. ნიშნულობა აღარა აქვს დღესვე დაიხევს. Რუსეთის განმათავისუფლებელი ლეგიონი უკან თუ გააგრძელებს საბრძოლო მოქმედებებს. Რაც უფრო გაიზრდება უკრაინის არმიის ზეწოლა რუსეთის შეერაღებულ ძალებზე, მით უფრო მეტი ცხელი კერა გაჩნდება რუსეთში. გაიზრდება გეოგრაფიული არეალიც და ბრუტალობაც. Ვინც იმას ამბობს, რომ სამაგიეროდ პუტინი იცით რას იზამს, ხართ ძალიან გაუნათლებები. Რა ისი არ შვება, გაღიზიანებას ელოდება, ჩემ ფეხებს იზამს. Ეს გადაცემა ჯოკერია. Მე დათო ლიკლიკაძე ვარ, შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. Თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. Ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. Ჯოკერი, სასაცილოა.